I'm gonna swing from a chandelier. From a... იცი რა არის? ყველაფერი კარგად არის ჯიმში რა. ყველაფერი კარგად არის. მე მგონია რომ გუშველა ბეცეჟეს და გენეტიკის ერთობლიობა, იმიტომ რომ აქვს და ეს კორონავირუსის ტალღა და ახლა ვართ მოშვებულები, შავი პარასკევი, დახარჯე ფული რაშიც გინდა, ყველანი ვართ ჯიბესქელები. ამერიკულ ფილმებში არის ხოლმე I'm in my happy place, ეს ამობენ. ჩემს ბედნიერ ადგილას ვარ, ხან ახლა წარმოიდგენ რომ რა კარგი იქნებოდა ყველაფერი, რომ ესე იყოს ჯიმი და ნიკო პარასკევობით, როგორც ყოველთვის გიბრუნდებით და რასაც ვილაპარაკებთ, როგორ გონიათ, რომ რა უბედურება ხდება ჩვენს თავს და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ეს წელი, არ ვიცი ჯიმი, შენ მოგწონდა ხო თავიდან, ზოგადად სოციო არ არისო, ცუდი წელიო? საოცარი წელია, ნიკო, საოცარი წელია. მარადონათი დავიწყოთ და იცი საიდან დავიწყო? აი ყველაზე უფრო ბოლოში რა, ყველაფერზე ჩხუბი რო წდება ხოლმე, თან უბრალოდ კამათი კი აღარ არის ინტერნეტში, არის დედის გინებით ყველაფერზე, მათ შორის მარადონას სიკვდილზე, რომელიც იქ ბიბილოს შეხვდა თუ რაღაცა პუტინი მოწონდა თუ არავინ არ ამბობს რომ მარადონა კარგი ადამიანი იყო, თვითონაც მარადონა არ ამბობდა ამას. საოცრება ეს იმას, კოკოიტი, ნუ ყველას და ახლა ბიჭო ვარსკვლავი იყო და ყველა ფეხებში ებლანდებოდა ხალხი და ყველასთან იღებდა სურათ. აი არ დაეზარათ, აი სპორტი და პოლიტიკა გაომიჯდოთ, რაღაც ესეთ ირონიული კომენტარებიც იყო. აი სულიად საოცარი რაღაცა, კაცი იყო მართლა ღმერთის ტოლა ვარსკვლავი და ვისაც საშუალება ექნებოდა ყველა ფეხებში ებლანდებოდა, რომ აი ფოტო ხელი შეეხო და რაღაც ესეთი და გადაიყო, არც ახსოვს კოკოიტი იქნებოდა მილიარდი ვიღაც თანი, ხო ისე? არ ახსოვს კი რა, დარწმუნებული ვარ, იქვე არის ცოტა მაინდა-მაინც ვისხვდებოდა, იმიტომ რომ მოდი ასე ვთქვა, ჯანსაღი ცხოვრებით არ ცხოვრობდა და მაინდა-მაინც საღი არ ქონდა სამყაროს შესახებ. ისეთი ნიკო, ისეთი შტაბეჭილება შემეკვნა, რომ აი ეს ჩემი მეგობრები იმედოვნებენ, რომ იქ საიქიოში ღმერთის აი განკითხვის ღერო დაუდგება მარადონას და დაუდგა ალბათ კოკოიტა რატო გადაიღე ფოტო, კითხავს აი ესეთი ის. ხო, თან იცი რა არის? ფოტო სულისწოეთება რა აი ამ ფოტოებში. შეგვარგეთ რა, ერთი კაცი მოკვდა, არავინ არ ამბობს რომ იყო კარგი სამეგობრო ან ჯანსაღჭკუაზე ან სწორი პოლიტიკური შეხედულებებით კასტროსთან დარბოდა ორ დღეში ერთხელ თუ რაღაცა, მაგრამ მაგის მიღმა ხა ეგეთი სპორტსმენი არ არის ბევრი. ნიკო, აი როგორი რაღაცა იცი? აი ეს აი სხვანაირი ვარსკვლავი იყო, ხუადარებენ აი მესის და სხვა კიდე დღევანდელ ვარსკვლავს, მაგრამ ეს როგორი ტიპი იყო, იცი? აი ფეხბურთის გარეში არაფერი არ იყო. აი ფეხბურთის თამას რო დაანება თავი, პრინციპში აი მაშინვე მოკვდა. აი სრულიად აი ის იყო, აი აზრი აღარ ქონდა. აი ფეხბურთის გარეში წარმოუდგე ფეხბურთის და ამ მარადონას ერთმანეთისგან გაციცკვა და გაგლეჯვა შეუძლებელი არის. აი დარწმუნებული ვარ, ის არც ვარჯიშზე იკლავდა სხვაზე მეც, სხვა გაცილებით უფრო შრომის მოყარე ფეხბურთელები იქნებიან. ამას სხვა ნიჭი ჰქონდა, სხვანაირად შეეხო იქ ღმერთის ხელი მართლა და ის სხვა ტიპი იყო. სხვებისგან განსაკუთრებული და გამორჩეული, არაფრით სხვისნაირი არ იყო. ახლა ეს ამის გამო იყო რაც იყო, თორე ის რომ რაღაც პოლიტიკური შეხედულებები ჰქონდა, რაღაც ისუსტები ჰქონდა, რაღაცას აშავებდა, ცუდი მწვრთნელი იყო, არ იყო კარგი მწვრთნელი და ასე შემდეგ, ხო? ეს მეათე ხარისხოვანი არის, როდესაც მარადონაზე ვლაპარაკობთ. აი ეს ახლა ეს კოკოიტი და კიდე სხვა ცხოვრების წესი და რაღაც ეგ ცალკე ამბავი არის და ხო, და ბარემ აფხაზეთი აღიარეთ თუ რაღაცა რაშუაში, ანუ მეც ახლა რომელი ფეხბურთის ფანი ვარ, მაგითი 86 წლის ჩემპიონატი რას ამბობ, მახსოვს კი არა და აი თამაშები მახსოვს, როგორ უყურებდი რამ ხელა ვიყავი, პატარა ვიყავი 86-ში, პატარა იყავი? კი, 78-იანი ვარ. მე 78 წლის ჩემპიონატი მახსოვს, ჩემი საფეხბურთო მეხსიერება იწყება 78-დან. 78-ში 17 წლის იყო და აი 82, 86, 90 მე ნუ აი. ხო და ეგ არის, აი გინებას რომ მოუბრუნდეთ. ეხლა თან არ შევალ მაგ იმაში, რა ქვია ეს კაცი რომ შევარდა ბანკში და რომ მოითხოვა რომ პროცენტები დაწიეთო და ესაო და მაგასთან დაკავშირებით არ ვიცი რამე. ადევნებდი თვალყურს Facebook-ზე მიმდინარე დისკურს, რომელიც დასრულდა იმით, რომ ვიღაც ხალხი, რომელიც მომწონს დამოუკიდებლად და ზოგი მეგობარია, ზოგი მეგობარი არ არის, მაგრამ ნუ რაღაც ვიღაც ტიპებიც მეოსებიან ერთმანეთს, ისევ დედის გინებით დასრულდა, რომ ვიღაცები უგულოები არიან, მეორე მხარე არის უგულო, პირველი მხარე არის უგულო, დედას ფული უნდა შეუგრო,
მის დედას ფულს უგროვებდნენ და ამასთან დაკავშირებით იყო ეს. ვიცი. არა, მაყურებელს მიმართა ყველა მარიცის რა ხდება. კამათი ზოგი ამბობდა რომ არ უნდა შეუგროვოთ, ზოგი ამბობდა რომ ბანკის ბანკში თუ რა ქვია, სადაც შევარდა იმის შემ ვარდნელს კი არ უგროვებთ, დედამის უგროვებთ და ბოლოში დასრულდა ისევ დედის გინებით და რა გავაკეთოთ. იგივე აკრძალვები რაც აგვაქვს ახლა, ხო? ბოლოში ყველაფერი დედის გინებით თავდება ერთმანეთზე. თან იმას გარდა რომ მაინც სრულიად სხვადასხვა სპექტრის ხალხი აგინებს ერთმანეთს. მეგობრები და მამა და აი დანარჩენი ძალიან ბევრ რამეში რო ეთანხმებიან ერთმანეთში და აღარ შემიძლია ჩემი შუაშისტობა და რატო ვაგინებ თუ რაღაცა, მაგრამ ეს გინებაც აღარ შემიძლია. უნდა მომწონდეს ეს დედა აფეთქებული. სერიოზულად რა მჭირს? ისე Facebook-ზე აღარ შედრო, შევდივარ თუ არა ვიღაცაებმა და ფუ რა აი რაღაცა, ნუ ხო შეიძლება ისე ვიკამათოთ, რომ არ დასრულდეს. კი, არ დაშურების დადებით და სადღაცა ჯოგ მაროჩე რა. ხო, არ ვიცი, ხანდახან ისე ცხად რაღაცაზე ვკამათობთ და ვაგინებ და ლანძღავთ ერთმანეთს. ვიცი რა არის, აი ეს პანდემიის მართვაზე მე ადრე ბლოგი დავწერე ნიკო, ხო, აი ექიმების პირობითად ვამბობ, ჯანდაცვის სისტემას ვინც მართავს იმ ხალხის პასუხისგებლობაზე. ისინი ისეთი ავტორიტეტული ტიპები უნდა იყვნენ, რომ ვერც ერთი პოლიტიკოსი ვერ ბედავდეს ესე ენის ტრიკის და რაღაც თავისი იდეოლოგიიდან გამომდინარე, ეს მემარჯვენე იქნება, ულტრამემარჯვენე, მემარცხენე. აი ეს ყველაფერი უნდა იყოს გვერდზე გადადებული და სპეციალისტი უნდა ლაპარაკობდეს და კარნახობდეს პოლიტიკოსებს, ხელისუფლების წარმომადგენლებსაც, რა და როგორ. აი როგორც ომის დროს არის ხოლმე, ომიანობის დროს არის, რო გამოცხადდება საომარი მოქმედებები და საგანგებო მდგომარეობა და ინიშნება კომენდანტი და რაღაცა, ხო სამხედროების ხელში გადადის ძალაუფლება. შეიძლება ცუდი და უხეში შედარება არის, მაგრამ რა სიმაღლეები უნდა დავიცვათ, სად ტრანშეები უნდა გავთხაროთ, როდის უნდა გადავიდეთ ჩეტევაზე, როდის უკან დავიხიოთ, როდის გამოვიყენოთ ფუგასური ცეცხლი და რავი რა ჯანდაბა არტილერია და ასე შემდეგ, ხო? ასევე უნდა განსაზღვროს დღეს ჯანდაცვის სპეციალისტმა, ვინც ჯანდაცვას მართავს, ვინც არის ექიმი, ინფექციონისტი, ეპიდემიოლოგი, ჯანდაცვის მართვის სპეციალისტი, ის უნდა იძლეოდეს მკაფიო მითითებებს. გასაგებია რომ უნდა იყოს დისკუსია რაღაც სპეციალისტებს შორის, რაღაც არ გაუქმდება პოლიტიკა ცხადია და ვერძე ვერ გადავდებთ ამ პარტიებს და იდეოლოგიებს, მაგრამ აი ასეთ სიტუაციაში, როდესაც დღის განმავლობაში 30-დან 50-მდე ადამიანი ყდება აფხაზეთის ომის დროს, ასეთი ის არ ქონია, ყოველდღე ამდენი ადამიანი არ ყდებოდა. წარმოიდგინე რომ აიქ ვიღაც ტვინები და მაგარი ტიპები და რაღაც დიდი სახელმწიფოები ვაქცინაზე არ ჩალიჩობდნენ და ეს ამბავი გაგვიგრძელდეს 2 ან 3 წელი, რა დღეში ჩავარდებით. ჩვენგან არ დარჩება, დავი ქვა აღარ დარჩება, რომ ეს ქართველი შეხებიაო ალბათ, არ ვიცი, აი ჩვენგან რა დარჩება. ხო, თან იცი რა არის, თვითონ ამ პასუხისგებლობაც არის, ავტორიტეტი უნდა ქონდეს, ავტორიტეტი არ უნდა გაფლანგო რაღაც რაღაცეებზე, არ უნდა გაუწიო ანგარიში, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი არის დღეს ჯანმრთელობა, საზოგადოებაზე ზრუნვა და აი უნდა იყოს შენი ხმა მკაფიო და ესე წყაროს წყალივით ანკარა. ბერამინ ვერ უნდა გი და ავტორიტეტი უნდა კონდეს ძალიან ეგეთი, მე ვგულისხმობ აი იმას მუშკეტერებს, ასე ვთქვათ, ჭალებში. აი ისინი უნდა იყვნენ ესეთი ავტორიტეტულები. ხო, მე კიდე მაქვს პრეტენზია პოლიტიკოსებთან, აი რა კუთხით რო რაღაც აკრძალვები, აი ეხლა რაც არის კამათი, რომ უნდა იყოს აკრძალვა, არ უნდა იყოს ლოკდაუნი, აბა იმან ვინც ხელფასზეა, ხო, ფეხიფეხზე გადაიდებს, ვიღაცა გამოვა და იმან მართლა სახლში შულს რა მიუტანოს, მაგრამ მაგის მიღმა მე მგონი ამას ამწოვებს ის, რომ ცოტა გასაგებად არ ამბობენ რა რატო არის რამ. ხო, შეიძლება თქვა, რომ კომენდანტის საათი გადმოიწევს 9-მდე 10-დან, იმიტომ რომ ვიმედოვნებ, თუმცა ზუსტად არ ვიცით, რომ 5% შეიძლება შემცირდეს გადადება, ხო ხვდები რას ვამბობ? ან წარმოდგენა არ აქვს, მაგრამ აი გგონია რომ ნაკლები იქნება და რა ვიცი, ჩვენ ვცდილობთ რა, იმიტომ რომ არ ამგონია რომ მიუხედავად პოლიტიკური სიმპათია ანტიპათიისა, ამ ხრივ თუ ვიღაცა გეტყვის ხელისუფლება გეუბნება რომ ამას ამიტომ აკეთებთ, ამას აი კი არ ვიცით, მაგრამ ეჭვი გვაქვს რომ ესე იქნება. მან ვინ ჩაჯინებას დაუწყებს, მართლა ის არის სისულელე. უბრალოდ ახსენი, ამას ამიტომ ვაკეთებ, ამდენი ხნით ვაკეთებ და ამ ხნის განმავლობაში ამას ვიზამთ. იმიტომ რომ თუ ეგრე არ იქნება, თქვათ ეხა მორჩა ლოკდაუნი და მე რომელსაც არ ქვია, მაგრამ არის თუ რა ვიცი რაც არის. მე კიდე როდის გავა, რამდენი ხანი ერთხელ გამოაცხადებ, ან მე მართლა ქვეყანისგან რა დარჩება. ხო, ტიპ ხა. ხო, არა. კი, აი ცი რა არის ნიკო, როგორ ესე მათემატიკაში არის ესეთი რაღაცა, რომ შეიძლება აი ამ განტოლებას, ხო, აი ეს რა ამ მონაცემებით რაც აქვს, ხო,
ამონახსნი არ კონდეს, ანუ არ იყოს საკმარისი. ძალიან რთული ამბავი არის. მე რო უსმენ იმ ტიპებს, ვის სამსახურს კარგავს, ხო, ახლა და სახში უნდა დაჯდეს და არ ვიცი, ან უნდა ყველა ვარიანტი უნდა გაღარიბდეს, ან არ ვიცი, შეიძლება ფიზიკურად გადარჩენის პრობლემაც კონდეს. იმ ტიპების მესმის. რო უყურებ ამდენი ადამიანი რო ავადდება და იხოცება, ამაზეც გული მისყდება. აი ხო გეუბნები, ესეთი მარტივი პასუხი, აი რაღაც რელიგიასავით მწამდეს, რაღაც იდეოლოგიის და ინფილტრში ვატარებდე და ან ესე უნდა იყოს. ან ესე, ან ეს, ან არ ვიცი, აი რაღაცნაირად ამისთვის არის ვიღაც მაგარი ტიპები უნდა იყვნენ და მაგარი ტიპები უნდა მართავდნენ ამ პროცესს, რომ რაღაცნაირად ოქროშუალედი მოძებნონ. აი არ ვიცი მე, იცი რა არის, ისიც კი მიფიქრია, რომ მასიურად უნდა გაიხსნას რაღაც წერტილები, სადაც ადამიანი ელემენტარულად მივა და საკვებს მიიღებს და გათბება და აი არსად აღრიცხვის და ხო ყავს ეს მდიდარი ხალხი, ავი ბიზნესმენები, სახელმწიფოც. აი ფიზიკურ გადარჩენაზე როცა ლაპარაკი, ესე უნდა გაკეთდეს, ხო? არ ვამბობ იმას, რომ ნუ ბუნებრივია პასუხისგებლობა სახელმწიფოს, რომ აი ამ მდგომარეობაში მინდა. სხვა არავინ პასუხისგებელი ამაზე არ არის. სხვა შეიძლება მორალური პასუხისგებლობა ქონდეს ვიღაც საზოგადოების ცალკეული წევრს ან ცალკეული პარტიის ლიდერს, მაგრამ სახელმწიფოს, ვინც მართავს დღეს, დღევანდელი მთავრობა, ვინც არის, იმის პასუხისგებლობა ამ მდგომარეობაში რო ვართ, არის მისი პასუხისგებლობა. ყველაზე ცუდი რაც არის, ხო, პანდემიაც ისევე როგორც ბევრი სხვა რამე, რაღაცა პოლიტიკური ბრძოლის ერთ-ერთი ასპარეზი და იარაღი და ისე. ნუ სოფლიოში ეგრეა, ჯიმი, ხა ყველგან გაპოლიტიკურდა, რომ ნიღბის ტარება არტარება ამერიკაში, ცალკე პოლიტიკაა ჩვენთანაც, მაგრამ მე კიდე რა მაღიზიანებს იცი, რომ ტონი ყოველთვის, როცა ხელისუფლების წარმომადგენელი გამოდის, ამას რა ვითომაც არაფერი არ ხდება, ესე ან თვითონ კი იციან რომ ხდება, ანუ მაგრამ აი რაღაცა ჩვენ მივიღეთ ისე, თვეში 100 ლარს მიიღებს, ვიღაცა თვეში 200 ლარს მიიღებს, შემდეგ ცოტა ემპათია რო გამოიჩინონ, ანუ გასაგებია, რომ რაღაცები მაგათი ბრალია, რაღაცები მაგათი ბრალია, მაგრამ არ არის, ანუ სიტყვაზე შეიძლება ვერ გათვალე და არავინ არ იცის როგორ იქცევი და რაცა ნაბიჯი გადადგი. რაღაცები სულ არ არის მაგათი ბრალი, მაგრამ რაღაც ცოტა ისა რომ გესმის, რომ გიჭი, აი ხო ხტები, ცოტა დამლაპარაკებელი გჭირდება. იქ არის ხოლმე ამერიკაში ამბობენ ესე, რომ პრეზიდენტის ერთ-ერთი ფუნქცია არის, რომ იყოს როგორ არის ინგლისურად consular in chief ქვია, მე მგონი თუ რაღაცა მთავარი დამშვიდებელი, რომ სიტყვაზე რაღაცა თქვა, ეროვნული ტრაგედია თუ მოხდა, უნდა გამოვიდეს და თვალებში ჩახედოს და დაგელაპარაკოს, რასაც ტრამპს უჩიოდნენ, რომ ერთ-ერთი ეგ იყო, რომელსაც უბრალოდ არ შეეძლო ადამიანურად მაგის გაკეთებაო, თორე თქვა ჯორჯ ბუში არისო დემოკრატებში პოპულარული და საძულველი პრეზიდენტი იყო, ერთ-ერთი უმცროსი, მაგრამ 11 სექტემბრის შემდეგ და როგორც გამოვიდა და რაც გააკეთა და როგორც მიმართა ხალხს დემოკრატებში და რესპუბლიკელებში, მაგ კუთხით დაახლოებით ერთნაირი პატივისცემით სარგებლობდა, რომ სწორად მოიქცა და სწორი მესიჯები გაუხვა, თუ აი რაღაც გაწყნარებს და გეუბნები, რომ მესმის შენი ერთათა ვართ აქ ამბავში, რაღაც სადღაც მივალთ რა, რა დამთავრდება რამე დროს და ხო და ეგ მაკლია რა საერთოდ. კი, ბუნებრივია, ლიდერის სიტყვას აქვს მნიშვნელობა, ხო, ანუ იმის მესიჯის გამოშვებას, რომ აზრზე არის, ესმის საზოგადოების და იცის რა უნდა გააკეთოს და ნუ გეშინი არ ქავარ და თუ რამე არის, აი ბეც გავინაწილებ ამ ამბავს და მოკლედ იცის რა გააკეთოს. ჩვენთან რომ ნორმალური ვითარება იყოს, ნორმალური სახელმწიფო ვიყოთ, ხო, აი ასეთ რთულ სიტუაციაში არჩევნები ჩატარდა, ხო, არ ვიცი, პასუხისგებლიანი პოლიტიკოსები, პოლიტიკოსები აი ესე თავგანწირვით მოებღაუჭებიან აი ამ ძალაუფლებას. აი მე რო ვიყო მაგალითად პოლიტიკოსი, აი ამ სიტუაციაში დღეს რა სიტუაციაც არის საქართველო რა სიტუაციაში არის დღეს, ხო, აი არ ვიცი მე, აი ესე ყინჩათ არ მოვითხოვდი რომ იმიშვით იმასთან საჭესთან, იმიშვით იმასთან, არ ვიყო და საერთოდ კატასტროფა აპირონულად არაფერს არ უეცი. შესაძლოა შენიერი სტომატოლოგი არის ჯანდაცვის მინისტრი, მაგრამ ღმერთო მომკალი, ხო, აი როცა ის გამოდის ლაპარაკობს რა თემაზეც არ უნდა იყოს, ხო, არ მიმატებს სიმხნევეს მე ეს ამბავი. აი არანაირად არ მიმატებს. ასე მგონია რომ ვიღაც ტიპები შეგუებულები არიან, რომ არ აყავს ამ დარგს მეთაური და აი ამ მოცემულობიდან ამოდიან. აი რატომ ამ ხელა ნუ 4 მილიონიან ქვეყანაში ჯან ამ იმას სამედიცინო ტრადიციები გვაქვს დიდი, ხო, საზღვარგარეთ გვყავს სპეციალისტები, როგორც ექიმები, ასევე რაღაც კლინიკების მართვის გამოცდილების კომე. აქაც არიან, იქაც არიან. ხო გეუბნები, პიროვნულად არანაირად არ ვერჩი.
სხვაზე რატომ დაერჩოდა პიროვნულად ვალი ხო არა ჩემი არ იყოს მაგრამ ეს ხო განსაკუთრებული დარგია დღეს მე კიდე იცი რა მიშლის ნარებს იმას რომ ამბობენ ხოლმე ექიმები გმირები არიან და ტაშის დაკვრა იმიტომ კი არა რომ არ არიან მაგრამ ესე რა გმირებს ხელფასი არ ჭირდებათ რა გმირი ბოლოს მიდის ფშიერი სახლში იძინებს და კმაყოფილია მაგითი მოკლედ რა ექიმები არის საშინელ ვითარებაში მუშაობენ 7 ჯერ მეც ვიდრე მანამდე მუშაობდნენ რაც შემთხვევები ვიცი არც მეტი ფული აქვთ კი არა შეიძლება ნაკლები აქვთ და გადადების საფრთხე აქვთ უფრო დიდი ვიდრე მოკლედ ექიმებზე ზრუნვა არის საჭირო და არა გმირების და ტაშის დაკვრა ტაშის დაუკრად ბაზარი არ არის და შევაქოთ მაგრამ მაგის მიღმა მე მგონი რომ ცუდად ვექცევით მთელ ჩვენ სამედიცინო პერსონალს იმიტომ რომ არაადეკვატური უმეტესობა რაც მე გამიგია სამსახურებში არაადეკვატური ანაზღაურებით არაადამიანური საათებით და განსაკუთრებულად მომატებული რისკით რომელსაც რამე კარგიც თქვათ რა არის ესა ჯიმი სამაგეროდ სკილებს შევიძენთ იგი ნიკო რა არის იგი კლინიცისტებს ვინც პაციენტებთან მუშაობენ იმაზე ახლა როგორ შეიძლება აუგიდო ცუდი დაგწდეს ხო ამაზე არ არის ლაპარაკი აქ არის მენეჯერებზე საუბარი ვინც გადაწყვეტილებას იღებს და მოკლედ აი იქ ვინ დგას აჭესთან და ვინ იღებს გადაწყვეტილებას აქვს თან დიდი მნიშვნელობა არ ვიცი როგორ ახლა ის რო გადავეშვა ჩვენ საბჭოთა განათლებაში და გამოცდილებაში ახლა პიროვნების როლი ისტორიაში და ასე შემდეგ როგორ არა აქვს მნიშვნელობა ვინ არის მენეჯერი ხო ვინ იღებს გადაწყვეტილებას ვინ როგორ ხედავს ხო ახლა შეიძლება რაღაცისთვის გაეთვალათ ელემენტარულად მოემზადებინათ ახლა სრულ პანიკაში არის შეიძლება ადამიანს არც არაფერი ჭირდეს და ეგრევე პანიკას იწყებს და ითხოვს ადგილ საავადმყოფოში ხო ვიცით ახლა და როგორი რაღაცა არის იცი ისეთი რაღაცნაირად ქაოსის სიტუაციაში ვარ, ყოველ შემთხვევაში შტაბეჭილება მაქვს, რომ ქაოსი გაქვს, რომ რაღაც ინფორმაციას ხო ფლობ, აი ყოველდღე ნიუსებს ფიქრულობ, ჩვენებიც ჩვენი მეგობრებიც წერენ, ხო, თუ სიცხე მარგიწია ან კოვიდი დაგიდასტურდა ან რაღაც ან ეჭვგაგიჩ და როგორ უნდა მოიქცე, მაგრამ აი ფიქრობ, რომ აი ახლა რო უცბად რომ გავიზომო სიცხე და 39 მაგ ან 38 მაგ, ხო, რა გავაკეთო, აი გეგმა არა, მაგრამ ეგრევე ვიცხებ 0-დან ყველაფერს და ესე არ უნდა იყოს, მშვიდად უნდა ხდებოდეს ამის მართლა, იმიტომ რომ პანიკა ომის დროს, ეპიდემიის დროს არის დამღუპველი, ხო? ნუ შეიძლება არც არაფერი ხდეს და აი ამ იმან ქაოსმა და აი ამ გადატვირთულობამ შექმნას პრობლემები. ყველას უნდა ავადმყოფოში დაწოლა, იმიტომ რომ აი ავადმყოფობა ძვერაგია, ხო? შეიძლება დღეს კარგად იყოს და ხვალ უკვე გვიანი იყოს. მე წავედი ისევ ჩემ ბედნიერ ადგილას, მე ისევ ვიქავარ სადაც ბეცეჟემ გუშველა. და ასევე და ერთი მომენტი ალბათ ავდგები ჯიმი და დავამტრო ხელებს დათო ქორიძეს ჩვენს ოპერატორს რომელიც ჩორდა რაცებს მანიშნებს ხოლმე ბევრი ვილაპარაკეთ თუ ნაკლები ხო აი ვიცი რა არის მიუშვი ერთი მიკროფონი იქნებ რამე აქვს სათქმელი და არაფერი სათქმელი არ აქვს ეხა კიდე ის თქვა მინდოდა რომ სპეციალურად არასდროს არ დავამთავრებ ქორიძის ჯინაზე და ისე ვილაპარაკებ და გეკნება დასამონტაჟებელი და ვიდეოებს გავუშვებ კიდე რომელიც თუ გონია რომ არა მაგ ძალიან ცდები. ნიკო რა არის იცი კიდე აი გამოკდა. მე ვცდილობ რომ დაუხვდე და სადმე რა კარგ ადგილას წავიდე, მაგრამ შენ არ მიშვებ ახლა. შენ კი არა ეს არ მიშვებ. ხო დავამთავროთ ნიკო. აი აიყურე როგორ მე ხო გადასვლების დიდო სტატია. ხო. ნახე როგორ ეს უზარმაზარი სია რო გამოქვეყნდა ხო რომელსაც შესწავლა უნდა დისერტაციების დაცვა უნდა საბაკალავრო პროგრამები და რაღაც უზარმაზარი სია ამ რიცხვიდან იმ რიცხვამდე ესე მე იმ რიცხვიდან გამონაკლისი დღეები იქნება და ასე შემდეგ. ყველაზე უცნაური ის არის რაღაც ორპირიანი შვებულება როა. უქმე დღეები რო ცხადდება 3-იანვრიდან 15-მდე. ხო. სახელმწიფო დაწესებულებები და კერძო დაწესებულებები იკეთება. ესეც რა არის ეს ყველაზე ის არის რა ქართველ კაცს ახლა ჩვენ იმი დასვენებით და შვებულებებით და ხარტეზოზე წოლით და ყურდბალიშის ამოდებით ერთად ვერ გაგვაოცებენ და რა ეგვიშველის ნიკო თუ ეგვიშველის რა ჯობია მე ბოლო დროს მაგ გაკეთებული ხა არჩევნებზე კი დავიწყეთ მაგრამ ნუ მე აღარ იყო მაგისი ხალისი და ვერ დავამთავრებ ჩემი საყვარელი სლოგანი რომელიც ამ არჩევნებზე იყო მე რა ქვია ბექანათლიშვილის პარტიას თუ შეიძლება არ ქვია სლოგანი იყო ესეთი დავარქვათ ყველაფერს თავისი სახელი რომელიც ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ვინ იქნება მაგის წინააღმდეგი, რომ დავარქვათ ყველაფერს თავის სახელთან, მაინც რას ნიშნავს? რა ვიცი, ყველამ შეიძლება რომ თავისი აზრი ჩადოს შიგნით და ნიკო, ლაკონურია, უყურე ლაკონურია და ბუნდოვანი. ხო. ანუ ყველაფერს ერგები. და სახალხო პარტიის სლოგანი იყო, ხა ჩავხედე, იგივე რომ არ გაგრძელდეს, რომელიც ასევე იმავე ჟანრში არის. რატომ იგივე რომ არ გაგრძელდეს? იმიტომ და ეგეც მომწონს. ასე რომ სახალხო ტრიბუნიდან
ჯიმი, დავარქვათ ყველაფერს თავისი სახელი. დავარქვით ყველაფერს თავისი სახელი. ვერაფერს ვერ დავარქვით სახელი, არ ვიცით სახელები რა არის. მე წავალსავ ჩემ ბედნიერ ადგილას, სადაც ბეცეშემ გადაგვარჩინა და ქართველების გენეტიკამ ქუშველა და სადაც ან მუშკეტერებმა, რა ვიცი, ვიღაცამ და ყველა ცოცხალია და მესროლე, ხო, მოდი. დამივარდა. კარგი ბატონო. კაი, დავიშალეთ.